მამარდაშვილის სკამზე, თასი კრისტალ პალასს. ინგლისური სეზონი კომუნიტი შილდით, ჩვენებურად სუპერთასით დაიწყო. ტიტული ასოციაციის თასის მფლობელი კრისტალ პალასს დარჩა, რომელმაც მატჩის შემდეგი პენალტებით ჩემპიონი ლივერპული დაამარცხა. ძირითადი დრო 2-2 მორჩა. გიორგი მამარდაშვილს არ უთამაშია. სათად არ იგო იყო, თუმცა ეგ არაფერი, მთელი სეზონი წინაა და ალისონზე მის უპირატესობას ალბათ მალევე დაამტკიცებს. ისე კაცმა რომ თქვას როგორც შარშან და შარშანწინაც პრემიერლიგელებს ლივერპულის ახლაც შურთმას მეკარის პოზიციაზე ასარჩევად აქვთ საქმე. მაგალითად, წინა სეზონში ალისონმა ტრავმის გამო მთელი სამი თვე გამოტოვა, რა დროსაც ის კევინ კალაჰერმა ღირსეულად შეცვალა. ახლა ლივერპულში ამბობენ, ღმერთმა დაგვიფაროს და ასეთი რამ კიდევ თუ განმეორდება, სანერვიულო არაფერი გვექნება, მამარდაშვილი აქვეაო. მოკლედ, ჯერჯერობით ლივერპულში გიორგი მამარდაშვილს სამარქაფო მეკარედ აღიქვამენ, ჩვენ კი გვჯერა რომ საქართველოს ნაკრების მეკარე ალისონს მალევე გადასვამს სათადარიგოთა სკამზე.